ამ გონი არაპირებენ გაჩერებას. ვინც ის საჭეს არ უიანებს ხაზავს. საჭესთან ვინც ის ძალიან მაინტერესებს. ჩერი არა, ლადოზის. ლადოშკი რიანებით დადის, მეგობრებო, ჩვენი იუბილარი. ნოლი კილით არიან მეოცე თიმელები. ჯერჯერობით სიწყნარია ყველგან. აუ რა რვიანებით დადის, შეხედეთ. აუ ცეცი თუ მაგ დალი დალეული აშკარად რვიანებით დადის. ბევრი დალია დაბადების დღეზე. შეხედეთ რვიანები. სალამი, სალამი გოსტ. გაიხარე გოგსაძე. ოცდამეხუთე თიმ შეიძლება დაეტაკონ, მაგრამ აცდნენ მგონი. მანამდე სხვა თიმები ხვარ შეხვდნენ, არა სიმშვიდეა. ამის მერე ტეპეპე კი ისევ მეცამეტებთან შედიან. მეცამეტებთან შედიან, მეცამეტე მეთორმეტე თიმებთან, ნუ ზოგადად კლან ცამეტელებთან. კი, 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 ჩაუვარეს, ეხა უკნა ცეცხს გაუხსნიან. ვაიმე, ვაიმე, ლადო, ლადო, აგებნა რული. აგებნა რული, ლადო და ვაიმე, გაწყდნენ. ცუდად თუ არ ვიყავეჯო. ლადო ძმაო, ვიცი დაბადების დღე გაქვს ბრა და ბევრი არ უნდა დაგელია ძმაო, ძალიან რვიანებით დადიოდი და როგორ დაალაგეს 4-5 ამა თუ ყოლე. აუ ცუდად ვარ ბიჭო. იმენა 5 მანქანა გამოვიცვალე ცოტი. უკანძი ვარე! არ მეოსება ეს უკანძდომა. ჩერი ძროა, წინჯდომა. ა, ჩერი, ჩერი ზის. ბადა გული მერევა გამიჩერებლო. არა, ეს ახლა ჯიპით ხოვარ და ახლა პირდაპირ თემზე უნდა ვიარო, რა. შენი ხა დამინა, ძალიან ხალო. აი რა, დავლი ეკალო, დრამინაი. ვაიმე, ვაიმე, გული ამერია. უ! Yeah boy. Parshevangi, parshevangi. Parshevangi kaliashi. Sakreli sakenki da. Datsmendili tsvali jamchi makrema. Ala perga okete time tamashis gardache. Khalkhi khotsaobs rumshi vart khalkho. ხალხი ხოცავს და ჩვენ კიდე მივდინია წე. მოვიდეთ და ვიცეკოთ. ო, ეგ ბოლოს. დაგვინახა. ეგ ბოლოს და მე ვიღაცა მოვა და ჩაგხოცავს. ჩერი, თავი გაწი გოგო. თავი გაწი. ჩერჩერ. დავაი დროპზე და. დაიტა დროფი. დე პარკი ყანა გაწინდება ციდიდი შემართებით. მივე მართებით. ეი, მივცეთ ყველა მხელი ხელი. მამულიც ნულიც საქართველოს და ვაიმე! ვაიმე! Don't kill me, bitch. Don't kill me. შუდობიანი. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, თუ არ მოგეწონებათ შეგიძლიათ გავკეთოთ unlike. რაც თავი არ დაგავიწყდეს ჩვენი გვერდის გამოწერება.